გიდევა ისეთ ხელი დაადეო თუ წვენ მე წვენიანო და ხელი დაადეო ეს ამ თქვა როგორ გიდევაო ფსა ამ შარდა არა ფშარდა არა კაცო ხალთან ვერ არა ხო სიმა ხალთან მინდა ცხოვრებაო ცოლი მყავო და ვერ აქვსო აქ ქათანს მოგიყვან ოღონ შენ ეს ააყე ანტონა იუთქია ძმაო ორმოც ქათანს მოგცემო ოღონ შენ ჩემი აფხა თურმე აყვე